იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45. გიო! გიო! ხო თათი? არ მოხვალ? მოდი რა ჩვენ საყვარელ ფილმს უყუროთ, გელოდები. აი ეხლავე რა, სულ ორი წამიღა და ვსო. კარგი, დაგელოდები. თათი, როგორ ხარ? კარგად. შენ როგორ ხარ? არ გელოდი. აი მე ფანტასტიურად ვარ, ჩემო სიყვარულო, აი ძალიან გადასარევად. კარგად რომ ხარ, მართლა არ გელოდი თუ ეხლა მოხვიდოდი, როგორ ხარ? აუ ძალიან მაგრად, აი განსაკუთრებულად მაგრად ვარ. სად მიდიხარ? აბა, შენი აზრით საწავა? მართლა? მალდივებზე მივდივარ. აი რა, როგორ მიყვარს ჩემი ოცნების კუნძული, აი ვოცნებობ რომ მალდივებზე წავივიდე, ძალიან კაია. დიდი ხნით მიდიხარ? გოგო, არა, დიდი ხნით არ მივდივარ. ორი საგზური ვიყიდე. ხო და მოკლედ მე და გიო მივდივართ. მაგას მოვაკითხე ახლა. აი, გიო ვინ არის? მომიყევი, გთხოვ, რა კაია, ახლა ამბებში ხარ მოკლედ გიო? შენი ქმარი თათია. ანუ რატო იშტერებ ესე თავს, ვითომ ვერ მიხვდი ახლა ვინ გიო? ანუ ერთი წუთი, ანუ გიოს ჩემ ქმართან ერთად მიდიხარ მალდივებზე? ხო, თათია, შენ ქმართან ერთად მიდივარ მალდივებზე, რა მოხდა? ეხლა ხო ხდები იქ მარტო ძალიან გამიჭირდება და მაინც კაცთან ერთად რო ხარ, ცოტა სხვანაირი ამბავია რა. არა, ერთი წუთი, ხო, მაგრამ ანუ მე რატო არ ვიცი? ანუ შენ და გიო თუ მიდიხართ ერთად, მე ხო უნდა ვიცოდე ეს ამბავი? მე მოვაკითხე გიოს და წავიყვანოთ. მე რატო არ მითხარი, ცია? აი მე და ადამიანო რა გჭირს ვერ გავიგე? არა, ცია, არაფერი არ მჭირს, უბრალოდ მალდივებზე თუ გადაწყვეტე წასვლა, ანუ ჩემთვის ხო მაინც უნდა გეთქვათ, გიო? თათია, ერთი წამი, მომისმინე ხარ რამდენიმე დღის წინ, რომ თხოვე, თმის უთო მათხოვეო. ანუ ამ ზედმეტი კითხვებისგან თავი შევიკავე მე? ისე გათხოვე. შენ რომ მათხოვო შენი ქმარი მოკუდები ადამიანო? ხო, მაგრამ ცია ის იყო თმის უთო და ეს გიო მიყავს 10 დღე მალდივებზე და თათია, რა გჭირს? არაფერი ცია, უბრალოდ რომ ცოდინო და მეტი კი არაფერი გიო. შო თათი, აი მორჩი თათი, მორჩი. ნუ პანიკო. არა. უი, ცია მოხვედი? აუ ისა თათი ფილმის ყურებას ვეღარ ვასწრებთ. გიო, ანუ შენ ეხლა აბაზანაში ხო იყავი და ანუ აბაზანაში კი არა ჩემოდან სალაგებდი? ხო, ჩემოდან სალაგებდი, თათი. ანუ მიდიხარ? მალდივებზე მივდივარ, კი, თათი. რატო მიდიხარ, გიო? რავი, მალდივებზე მივდივარ, თათი, ციაკო მთხოვა რომ მალდივებზე წავიდეთო და ხო, მაგრამ იქნებ მეც მინდა მალდივები, გიო. მე როცა გინდა, თათი, წავიდეთ ერთად, რომ ნებისმიერ დროს. ხო, მაგრამ არ მოდიხარ ჩემთან ერთად, გიო და. რავი, თათი, არ დაგიპატიშები ვარ, შენ და რავი, წავიდეთ ნებისმიერ დროს, თათი, რა. ეხლა მინდა, გიო. ეხლა მივდივარ, თათი, უკვე და რა ადამიანო, ხო, მაგრამ რატო არ მითხარი თუ მიდიოდი, ცია? აუ, თათია, გთხოვ, რატო პანიკობ? აი მართლა ამიხსენე, ანუ რას ნიშნავს ეს? ანუ მეწყინა უბრალოდ რომ მეც მინდოდა, თან ხო იცი რომ? ანუ თათი, მართლა მაინტერესებს, უბრალოდ, ანუ რა გჭირს ადამიანო? არაფერი რა უნდა მჭირდეს. ანუ ეჭვიანობ თუ რა სცენები? არა. ანუ შეურაცხყოფას მაყენებ ეხლა? არა, შეურაცხყოფას არ გაყენებ, ცია. აუ, ერთი წამი. აი მე დავჯდე ეხლა. ანუ რა არის? ანუ შენ გგონია რომ ანუ მე და გიო რამე? არა, ეგ არ მიფიქრია რომ შენ და გიო რამე უბრალოდ. ანუ შენ გგონია რომ შენი საუკეთესო დაქალი და შენი ქმარი რაღაცა? ანუ ეჭვიანობ თათია ჩემზე? არა, არ ვეჭვიანობ ეხლა. არა, არ გჯერა ჩემი, არ გჯერა. არა, კაი, დაწყნარდი. ანუ ბოროტი ადამიანი არა, ბოროტი არ ხარ, მაგრამ რა? ბოროტი ვარ თათია? ბოროტი არ ხარ, პირიქით, მაგრამ უბრალოდ ხო ხდები შეგეძლო რომ გეთქვა ჩემთვის. ისე ხო მართლა გვეთქვა თუ რამე წამოვიდეს. შენ მოკეტე მანდ. თათია, მოდი ეხა ისე გეტყვი რა. ანუ როგორ ფიქრობ? მე რომ მინდოდეს გიო. ანუ რომ მომინდეს გიორგისთან ერთად ყოფნა. ანუ ვერ ვიქნები? არა, ამაში ვეთანხმები, ადამიანმა ნებისმიერ რამ რომ მოინდომეს, ნებისმიერ რამეს გააკეთებს. მონდომება, თათი. გიო, ერთი წუთი, თამა რომ მოინდომო, შენ ამასთან იქნები? ხო, თათი, მაგრამ არ ინდომებს, თორე და რომ მოინდომოს? ანუ რა მოინდომოს, ალბათ ვიქნები, რა ვიცი, თათი, რა კითხავს მის ამ გამგზავრების წინ ეხლა. მანერვიულებ. მე რა ვიცი? ანუ რა მოხდა? და აი რა არის ეს ტირილი? ანუ რას ნიშნავს? ხო შეგიძლია რომ უარი გეთქვა გიო და არ ო, შენი საუკეთესო და ქალისთვის უარი რანაირად მეთქვა. თათი გეხვეწები, ეხლა რა პანიკებას რა ხო, მაგრამ ეხლა მე რომ მტკივა? რა გტკივა თათი ცუდა? ფული. ფული რატო გტკივა თათი? ან წყის გიო. არა უშავს გადაგივლის თათი არა. ანუ რატო გწყის თათია რა? აი რატო ხარ ასეთი? ანუ მე რა მოხდა ადამიანო, რომ შენი ქმარი და შენი საუკეთესო და ქალი ერთად მიდიან დასასვენებლად მალდივებზე. ანუ ერთი წუთით რა. ხო, რა არის? ერთი წუთით რა, ანუ ყველაფერი უნდა გავიაზრო, რა ხდება, ანუ რომელ სასტუმროში მიდიხართ? ანუ ზუსტი ლოკაცია მაინტერესებს და ანუ რა ქვია მაგ სასტუმროს, რა ქვია? არაფერი არ მაქვს დასამალი. ანუ არანაირად. რა ქვია? Romantic Night Spa and Resort. What? ანუ Romantic Night Spa and Resort. ანუ რომანტიკული ღამე და სპა. სპა და რეზორტი და ხო ხდები რა. ჯაკუზი და კი, ანუ რომანტიკული ღამე რატო ქვია სასტუმროს? ხო შეგეძლოთ რომ ჩვეულებრივი სასტუმრო აგეყოთ მაგათ. რა შუაშია თათი, ალბათ რავი, ალბათ იაფი იყო თორე რა მნიშვნელობა აქვს რომ ხო და სპა ცენტრი რადგენად რა უნდა გააკეთო? ალბათ შედიოდა ფასში თორე მე რა ვიცი თათი. უბრალოდ სახელი არაფერი სახელს არ მიაქცია ყურადღება. როგორც ჩანს იაფი იყო და მაგერა. დედეს ფიცა ვარ, ანუ ადამიანი რო შემოგხედავს იფიქრებს რომ რაღაცა სულელიაო ეს ბიჭიო, მაგრამ რა ჭკვიანი ხარ ბიჭი. გიო, სულელს რატო გეძახის გიო? რა ვიცი, ალბათ გამომეტყველება რომ მაგ ასეთი თათი არ ვიცი, რა ვიცი მე. ანუ ერთი წუთით რა, ერთი წუთით, ანუ იქ სპაში რა უნდა გააკეთოთ? ძალიან მაინტერესებს, რატო აიღეთ? გოგო, არაფერი. ასეთი სასტუმრო რატო აიღეთ? შედიოდა ფასში თათი. კაი. სასტუმროს ნომერი მაჩვენე. კი ბატონო, ანუ ჩვენ არაფერი არ გვაქვს დასამალი, ხო ბუსუ? ხელი გაუშვი და სასტუმროს ნომერი მაჩვენე. კი ბატონო, მოდი გაჩვენო. აი თათი, ეს არის გედი და ეს ვარდისფურცლებით არის ერთი წუთი. ანუ ერთ საწოლიანი რატოა ნომერში, ერთ საწოლიანი რატო დგას? არ ვიცი, ეხლა გავიგე მეც თათი. ალბათ იაფი იყო ეგეც ხო? ხო, იაფი იყო და მაგ გოგო რა ში? დაგიმოტებინა ცოტა და სასალკე მაინც აგეღოთ ხო შეიძლება? ანუ ერთად უნდა დაწვეთ სია. მართლა ძალიან მტკენ გულს. ანუ რა გინდა რომ ჩამშხამდეს თათი? არა, არც მიფირე, უბრალოდ მეც მინდა მალდივებზე, შენ ხო იცი რომ ჩემი ოცნება იქ. 10 დღეში ჩამოვალ თათი და მერე დავგეგმოთ. ხო, მაგრამ ეხლა რომ წამოვიდე მეც. ვერა თათი, ანუ ვერ დაინახე ერთი საწოლე და გედია. აი ერთი წუთი. რა ჩააწყე? დასაფრინი თათი რა რას? მაჩვენე რა. არა, ეს არის თათი. არა, ეს ნორმალური საქციელია ხა რა უჩვენე. თათი რა. არა, უფლება ხო მაქვს შენი თავმოყარებას რატო გვილახავ? ესა მათრახი რა დგინდა კი? ცხენები იქნება 20 აკომ თათი და იქ და პლაჟი აქირავენ ცხენებს და ცხენის თათი. ცხენები ხო უნდა გაამათრახოს. ალბათ, არ ვიცი თათი. მათრახი რა ეს რა არის გიო? რომანტიკული ის არის. წელზე წაგისვავ მასაჟში, ყოველ საღამოს გაგიკეთებ. მე ხო სკოლიოზი მაქვს თათი. მერე გიო სკოლიოზი რა თუნდა ეს სურნელოვანი კრემის კრემი. რატო კრემი ხო არა? პარფიუმის სუნით რა გინდა გიო? ხო შეიძლება და რომ სკოლიოზის კრემი ჩაგედო, მაგრამ რატო? არ ვიცი ეს ანუ რა ხდება სია? ანუ ერთსაწოლიანი მათრახი სურნელოვანი კრემი რა ხდება რა ჯანდაბა გიო? აი მართლა შოკირებული ვარ რა. ის რატო? აი შოკირებული. შენ გწყის და მე არ მწყის? შენ რა გწყის? ანუ რევს ანუ რატო ქმნი პანიკას რომ მე რა მოხდა თათია რომ მე და შენი ქმარი, შენი საუკეთესო დაქალი და შენი ქმარი მიდიან მალდივებზე ერთსაწოლიან ოთახში შედიან მათრახი გვაქვს. არ არის ეგ იხვი. ხო რა ვიცი რა არის აბა? გედი დაიმახსოვრე. გედი რა ვის არ უნდა გედი თათი. ყველას უნდა და რა მოხდა მერე რომ მათრახი რომ იქნებ ცუდად მოვიქცე, იქნებ გავაბრაზო წამამათრახოს რა მოხდა ადამიანო? გინდა რომ მათრახი ურტყა? ცოტა თუ მოიქცევა რა ვიცი თათი აბა. იქნებ მეც მინდა რომ დამარტყა. შენ სულ კარგად იქცევი თათი. იცი რა არის სკოლიოზი აქვს ბიჭ და მინდა რომ ვუმკურნალო. ხო და მე ვუმკურნალებ სკოლიოზს. ხო და ვერ მკურნალ და რატო ქმნი პანიკას ადამიანო? ძალიან ცუდი გოგო ხარ თათია. ბაზარი არ არის, დავრჩები. არა, ეგ კი არ მithქვამს. აღარ წავალ. არა, ფული გაქვთ გადახდილი. არა, აღარ წავალ. არა, ფული რახან გადაიხედე სასტუმროს ხარჯები ჩემს გამო არ გააკეთო წა. ხო და მაშინ შენ გვეშვი თათია რა, მივდიოთ და უბრალოდ კარგი დრო გავატაროთ, ხო? მერე რა მოხდა ადამიან? ნუ პანიკობ და ნუ ბაგრებ. პანიკობ. გიო. ჩემ თავს გაფიცებ, გუში რო ჩაგიყარე, ხო იცი, სააბაზაროდან ფოტოები. წაშალე რა არავინ ნახოს. ეხლა. რა ფოტოები? რატო წაშალე გიო? წაშალეო, ძიაკო მითხრა და აბა. ხომარე, მამის ფოტოები შენ რატო ჩაგიღე? ჩამეყარა თათი და რა არ გამეხსნა? მე რატო არ მაყრევინებ ჩემ კიტველ ფოტოებს, გიო? ჩაყარე თათი და მეც გავხსნი, არ ვიცი, ჩამიყარა და გავხსენი უბრალოდ თათი. ხომარე, არ მეუბნები ჩამიყარე. რა თქმა თქვა, რომ უნდა ჩამიყარო თათი და გავხსნი მე რა. ანუ რატო უყრი ჩემ ქმარს, ჩემ ფოტოებს ამაზანიდან? აი ვაიმე! ეხლა უკვე მართლა გავჭედავ რა. გონია რაღაც ჰალუცინაციები გეგეწყება თუ რა ვიცი მე რა არაადეკვატური ხარ თათია. ანუ მეჩვენება? რა გეჩვენება? აი ამაში რა არის ესეთი საპანიკო ვერ ხვდები. რატო გედი. რა მნიშვნელობა? აი პროსტა შოკში ვარ. გიო, მორჩა ეხლა ადექი და წავედით. დროზე გვაგვიარდება. დაჯექი. გიო, არ სად არ წამოვა? წამოდი ეხლა დროზე. გიო, არ წახვიდე გიო. გიო, წამოდი მეთქი დროზე. გიო, დაჯექი! გიო, წამოდი, გითხარი დაჯექი! რა კიდე ადამიანო? რა გავაკეთო? კაი, წადი! წავედით. აი, არა და მეგონა რომ მართლა მალდივებიდან ვიფიქრე რომ ისეთი კარგი დაქალია თქო, მაცივრის მისაკრავ მაგრიც ჩამოუტან თქო. არაფრის ღირსი არ ხარ. მადლობა რომ ჩამაშყამე ყველაფერი. აი, ცუდად არ მithქვავს მაგ. ძალიან ბოროტი ხარ, ვერ გავერთობი. ბოროტი შენთასთვის ვარ, მართლა არ ვარ ბოროტი. ვერ გავერთობი. წადი გიო. თათი, 10 დღეში ჩამოვალთ. მერე მეც ხო მინდოდა გიო. დაიქეცი შეიძი იდიოტი. მე მართლა წავიდა გიო, მართლა დამტოვა. აი მე რა გავაკეთე ახლა? გიო, მოხვედი? ერთად მივდივართ? გასაროჯი კრემი დამჭა თათი. გიო! მივესალმოთ მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა და კახთა, სომეხთა, შარვანშა და შაჰანშა, ყოვლისა აღმოსავლეთისა და დასავლეთისა. მეფედ მეფე მისი უდიდებულესობა მემძორია პირველი და უკანასკნელი. თუ რამე მეზიზღება ერთადერთი ამის ხმა, რასა ყველაზე უაზრო დროს მოიცნან დაძახება. მეფე შარვანშა და დედი ხო ვერ ჭამე საჭმელი ამის გადამკიდე. ვერც ედილა, ხო ვერ ჭამე, ხო მომიშალა ნერვები. შარვანშა შაჰანშა. აი. ბიჭარა საქმე. სად არის ხა მე რა მომიყვანს ხა განვე. ზარეულო! მოდი აქ. მეძახდით მეფეო. შენ ხარ ერთადერთი კაცი, ვისაც შეუძლია მომიყვანოს ბუნება განწყობაზე. მიხარია. აბა გამოუჩვი დღეს რა შეგვიძლია ვჭამოთ მივირთვათ. თქვენ რასაც ინებებთ მეფეო. ო, მიყვარს. მიდი. ხელს ხوار გავი. ჩვენი ბაღისა. რა შეჭამთ თქვენ რასაც ინებებთ მეფეო? მე ვერ ვიტარ მაგ პასუხს, თქვენ რასაც ინებებთ. რაღაცა შემომთავაზე ინსპირაცია მომეც. რა შეიძლება აბა დაიწყე. მაშინ ფხალეული შემეძლია. პრასის ფხალი, ნიგზიანი ბადრიჟანი, ისპანახი, ეკალა, კაი წითელი ფხალი. თქვენ რასაც ინებებთ. მაგით დავიწყოთ. კაი, ეგ ყველაფერი გვინდა. პლუს მაგას დავამატე, ჭადი და ყველი მოხდება მაგას. იქნება. ხორცეულზე გადავიდეთ. შენიერი, აბა. სიკანი. შემწვარი, თონეში შემწვარი სიკანი, ცხვრის ჩაკაფული. რო თანთალებს თქვენ რო გიყვართ ისეთი. კიდე. კურდღელი შემეძლია შეგიწვოთ, შემეძლია ჩაგიხოხბოთ. იხვი შემეძლია შეგიწვოთ, კალმახი, წყერი თქვენ რასაც ინებებთ მეფეო. მოდით, სიკანი დავტოვოთ და ნეკნები კეთზე. კი ბატონო, ხბოს ნეკნები კეთზე. ხბო, იყოს ხბო. ციკანი შემეძლია, თქვენ რომელი გნებავთ? სიკანიც და ნეკნებიც ხო, შენ რამდენი კი ბატონო, შემდეგ დესერტი შემეძლია შემოგთავაზოთ მეფეო, ტკბილეული ტორტი, ხილის ტორტი გვაქვს, შოკოლადის ტორტი გვაქვს. ტკბილეულში ასევე შეგვიძლია ნაყინი. კაია. ვანილის ნაყინი, შოკოლადის ნაყინი, მარწყვის ნაყინი, თქვენ რო გიყვართ, სულ ახალი ბაღის ისა. ჭირიმე შენი, ვსიო, ა ბიჭო, გამოვიხედე თვალებში, უკვე ვიცი რა უნდა მოხდეს. ეხლა მივხვედოთ საქმე. კაი, წადი შენ დადი დედოფალს ძინავს? რა თქმა უნდა. ისა გეხვეწები თავთან ბარკლები დავუდი შემწვარი, რო გაიღვიძებს, რო დაინახავს, გაუხარდება რა. მიდი, აბა შენი. ოხ, მეფეო. ცუდი ამგვავი გვაქვს მეფე. ამან ამა რო არ სხვა არ შეიძლება შემო ძლივს კაცი დადგე მეფეო თუდი რა ხდება ჰა მითხარ რა ხდება მტერი შემოგვეცია მეფეო. აუ პირველიად უკანასკნელი რა იყო მე მტერი შემოგვეცია რა ვინ მტერი მონღოლები არიან მეფეო. მაგათმა რა გაატ ბიჭო საქმე ყო მონღოლ რა უნდა რა უნდათ მეფეო რა ენდომებათ რა ის შემოგვესიენ მეფეო და რა ენდომებათ სახელმწიფო უნდა დააქციონ და აუხრონ და წაიყვანონ ტყეები და რა ვიცი 1000 რაღაც. კაი ბიჭო კაი ბოდი არ თქვენ თავს ითხოვენ მეფეო. ჩემ თავს არა ის. დიახ, თქვენ თავს ითხოვენ, ჩაგვაბარეთ მეფეო. ვიცი მართლა? კი, მეფეო, კი, დიახ. არა, აი და ჰა და ეკვეთე. არა მეფეო, მე რა ვეკვეთო მეფე თქვენ ახართ და რას ამბობთ? ბიჭო, მომიცინე, მე მეფე რო ვარ, მე მართლა კი არ მიხარია ეს მეფობა, თქო, მე პროსტა კაი საჭმელები და სამზარეულო და ეს მზარეულის გამო ვარ რამდენი ხანი თორ. ქვეყანა მექრება და ჯერ ბიჭო, მამა ჩემს რა უთხარი, რა შემომტენა მართლა, მაგან ჩადგა ჩემ ცუდვაში ფეხი მე. საქმე რა. მეფეო, თქვენ თავს ითხოვეთ, თქვენ თავი, მეფეს თავი გადმოგვეცითო და ქვეყანა შევეშვებით, საერთოდ წავალთ აქედან. ფუ რა ველური ხალხი არის, ჯერ მამთა მომთაბარე თავი რა თავი გადმოგვეც ბიჭო, რა მეფე გადმოგვეც. კაი გამიგია ძროხა ხარი, რაღაც კამეჩი მოიტყო გადმოგვეც. მეფე გადმოგვეციო, რავი, არ გამიგია ეგეთ რაღაც მეფის ხორცს ხო არ იჭმება. რაც იკვლება, ყველაფერი არ იჭმება. თო? რაც იკვლება, ყველაფერი არ იჭმება. ეხლავე უნდა ჩავწერო მეფეო ერთი წამით. უნდა ჩავწერო. მაგრამ ბუმბული სად წავიღე? შთამომავლობას უნდა გადავცეთ მეფეო. რაც იკვლება, ყველაფერი არ იჭმება. მე მძორია პირველი. მეთო. მეფეო. კაი, მომისმენ ვეზირო ესე. დიახ. კაი ვაშლი ხო ვიცი. შენ რას მირჩევდის? მე მეფეო გირჩევდით, რომ სამშობლოს გულისთვის თავი გასწიროთ. შეტაკო კაცო, შენ ამდენი წელია ჩემთან მუშაობ, ბიჭო, კაი სვავ, კაი სჭამ, რავი გძინავ, ხართეძოთ კოტე, ესე იგი შენ რო კარგად იცხოვრო, მაგის გულისთვის მე უნდა გავჭირო, ხო თავი? აი, შენაირი პრობლემები გაისვა სამეფო და მაგიტო ვართ ამ დღეში, შენ ხედე, მოხედავ შენ, მაცადე, შენ შენი. თქვენ ხართ მეფე, მეფეო, თქვენ და თქვენ უნდა გაწიროთ თქვენი ქვეყნისთვის თავი. ამას რა უნდა, რა ფიქრი უნდა, მეფეო, მითხარით რა. კაი ბიჭო, კაი, ნუ ბოდიარობ რაღაც რისი გულისთვის გავჭირო თავი? სამშობლოს გულისთვის, მეფეო, ქვეყნის გულისთვის. კაი ერთი, ვინც გაწირა რა მოიგო, ბიჭო, რა შერჩა, გაწირეს თავი და რა მერე. აგერ ეხა მეც გავჭირო თუ რისი გულისთვის უნდა გავჭირო თავი გამაგები? ვისი გულისთვის? სამშობლო თორე დაგიფასრეს მერე ვიღაც. ჯერ ბიჭო ეს თავის მოკვეთა რა ისწავლეს ეს ველურები, მართლა ეს გადამთიელები. კაი ეხა სხვა გზას ვერ მომისმინე. ეხა იმასკენი გადი და შალვა ყუფარაძეს მოკვეთე თავი და წავიდე. მეფეო, მონღოლებმა კი არა, მთელმა მსოფლიომ იცის, რომ ყველაზე დიდი თავი თქვენ გაქვთ და თქვენ თავს ითხოვენ, მეფეო. მოგაჭრი ამ თავს ძირში შე. ყველა დიდი თავი, რასაც გეუნები გააკეთე, თორე გაუგზავნი შენ თავს. არა კაცი მე მატიანი არა. აუ, ეს ბარკარი შენ დამიგდე თავთან სულელო. დრანცალა. ვიცოდი რომ გაგიხარდებოდა. აუ, ძალიან მანებივრებ. შენ შემოგლე, ვიცოდი რომ გაგიხარდებოდა, მაგრამ შემოდრანცალა ცუდი ამბავი მაქვს. ვეზირს თუ დაუჯერებ, მტერი შემოგვესია, ურიცხვი მტერი შემოგვესია და ჩემ თავს ვითხოვენ. წინააღმდეგ შემთხვევაში ავაოხრებ მთელ სამეფოს. მოდი ეხა წითელი გავსინჯოთ. მოიცადე, ის ერთხელ რო ჩაბარდე რა უჭის. შენ გაუცებ მომიგვარა პრობლემა. ვის ჩავბარდე გოგო, ვის ჩავბარდე? კაი, მე რო ჩავბარდე, ხო? ვსიო, კაი, ჩავბარდი, მე მაქსიმუმ ორი ჩაქაფული გამოუთავისუფლე სამეფო ხაზინას. ორი ჩაქაფული უნდა გადაარჩინო შეერი ქვეყანა გაღატაკებული. კაი გოგო, კაი, ვის ჩავბარდე ხო ასინე? წეხან გეხუმრეთ მართლა რა, ცუდა დიდი თავი მართლა არა გაქვთ, უბრალოდ მტერი შემოგვესია, კარს მოგვადგა უკვე. აგვაოხრებენ მეფეო, ჩაბარდით რა ვთხოვთ რა. რამდენი იქნებიან? 200,000 მეტი შეიძლება. აი რა. 200,000? ამდენ ჯარისკაცი რა სჭამს? რა დროს ჭამა არის მეფეო, გეხვეწებით 2 წუთი. ხო შეიძლება მომაქციოთ ყურადღება, ა? მომიწე, დედოფალს არ იბარებენ? ხო, დედოფალსაც კი. აი რა. მე სად მიბარებენ? სად და მის მონღოლეთი 1297, რაზე დაგიბარებენ ახლა? შენ ბიჭო რო გაპატიე ნუკლიკებ, რო წაგაცი აქედან და. მე მეგონა მართლა მიბარებდნენ სილამაზე. ესე იგი მეფეო, აი არაფერი თქვენ არ იცით რა, ეხლა რო გაკვირდებით რა. შეხედე რა არ ვიცი ბიჭო რა დავარ გამოუშ ნებისმიერ კითხე ვინ ყველაზე მარტივი ქართლი როდის გაქრისტიანდა? ქართლი მოიცა ქართლი აუ ვიცოდ მეც ქართლი გაქრისტიანდა არა ქართლი მოიცა არ მითხრა ქართლი რამე მინიშნება მომეცი? აი რამდენ ბარკას არ ჭამ აბა გაიხსენე. აა ხო 325 გენაცვალე. ხო გითხარი ვიცოდი. მეფე აი ამდენი ხანია ვითვენ ეხლა რა. აი ამდენი ხანია ვითვენ აღარ შემიძლია თქვენი მემატიანე კი ვარ მაგრამ ძალიან ცუდი მეფე ხართ მეფეო. ძალიან ცუდი მეფე ხართ. კაი, კაცო, კაი, აბა კაი მეფე როგორ მოიქცეოდა ერთი მითხარ? როგორ მოიქცეოდა და შეკრიბავდა არმიას, დაიხმარდა მეზობელ ქვეყნებს და ჩაუდგებოდა წინ სათავეში თავის ჯარს. აი ეს. მაგ კაი ხარ. მაგას მიჩემნია ცუდი მეფე ვიყო. ხო. ვიდრე მაგისთანა გამოსწირებული წავიდე და თავი შევაკლა ეგ ვიღაცას. აი ბიჭო, ეკვეთე მტერს თუ გინდა აძვაო ხმარი და რაც გინდა ის გააკეთე, ვინ არის? ეხ, რასაც ამბობენ სწორი ყოფილა. მოცა რას ამბობენ? რასაც გიძახიან რა. მოცა რას მეძახიან? შენ აი ეხა არაფერი უკვე. სამოგაგებ ხმაზე შენ. რა მე ვიცი რაც იფიქრა ომი არ მქონდეს იმას კი ვიცი რაც შენ თუ ტყავი არ გაგაძრო აგერ მე არ ვიყო მე მძორია პირველი და უკანასკნელი მაცადე. კაი მე დაწყნარდი ეხა რა. მაცადე. მეფეო გეხვეწები მართლა არ გიძახიან ეხ მტერი შემოვიდა კარს არის აი დაგვიფხრეს უკვე გეხვეწები რაღაცა იმოქმედებ ხო გასული არ ვიყავი უკვე ყიჟინა არ და ერთი ამბავია. მართლა ხო მეფეო რა. ახან ეგრე არის შეკრიბე მაშინ ჯარი. აუ აბა რა სიზამ. შეკრიბე ჯარი მოეა თქვენ რა გონიათ რომ ხდალი მეფე ყავთ? ყველა მეომარს უხმე და სასწრაფოდ ერთად დავიცვათ ჩვენი სამეფო. შეკრიბე ცხენოსანთა რაზმი, უკვე შეკრიბე და წავიდე და გავანადგურო ჩვენი მტერი. აბა რა ეგონათ? მესა მესმოდა მეფეო, რასაც იძახდით ეხლა და მეც მზად ვარ. ავიღო ხმალი და ვეკვეთო მტერს. მზად ვარ მეფეო. დადი ბიჭო, შედი შენ კუხნაში, მიხედე იმ სამზარეულო საქმეს, ღომი და ხარჩო დამახვედრე რომ მოვალ ბრძოლიდან არ გამბახსნი. მეგრული ხარჩო, ხო? რა დროს მეგრული ხარჩო? ღომი და მეგრული ხარჩო. უკვე გამზადებული მაქვს. ზად არის? ზად არის უკვე კაცო და წამოვალ მე. აი, ყველა ხართ მოწმე რომ მე ეხლა სამშობლოს გადარჩენა მინდოდა და გავრბოდი, მაგრამ აჰა, ღომი და ხარჩო რო გაცივდეს, ხო იცი რომ რაც არ უნდა მტერი იყოს ეხლა, მაგის გაციება არის აქ არა, რა ღომი და ხარჩო თავარსად არის მჭირდება მეფეო, ნუ ამა ხო გამაგიჟე. წადი ბიჭო, წადი შენ იქეთ, მოდი შენ თავარსად, მოდი ის სამზარეულო დაიჩოქე აქ. რა დაიჩოქე ნუ გეშინია. რატო რა ხდება მეფეო? დაიჩოქე რო გეუნები. ღვთისგან კურთხეულო მეფეო, პირნათლად შეგესრულებინო შენი მოვალეობა. გინდა მეფეო, ფეხზე წამოდექით. რა ხდება მეფეო? მე, აბა ეკვეთე ხა, მიდი. რას ვისვეგათო კაცო? აჰა, ეს შენ ცოტს მიეცი? მე ცოტს მიეცი, წადი ბიჭო, ხო იცი, მთავარსალას ითხოვე და დავაი აბა შენ იცი და რომ არ რჩება დამიწა მე სამზარეულოში ვიქნები აქვე. წამოდი გაცი, წამოდი გაცი და ის ღომი წამოდი. რა მიყვარს ხარჩო? მოკლედ მეგობრებო, დღეს ბატონი ვასილი ჩაატარებს ამ ურთულეს ოპერაციას. ბატონი ვასილი? დიახ, ბატონი ვასილი და მე ვფიქრობ, რომ ეს თქვენთვის არის ძალიან დიდი პრაქტიკა და ძალიან გთხოვთ, რომ ყურადღებით ანუ პროფესორი ვარსო მოვა და ის ჩაატარებს. აუცილებლად ის მოდის უკვე ჩვენთან და აი ზუსტად მისი პროფესიონალიზმი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ 100 კაციანი მაგიდიდან ადგა და წამოვიდა, იმიტომ რომ ადამიანის სიცოცხლე გადაარჩინა. რამხელა პროფესიონალი. ეს არის სიყვარული, ეს არის პროფესიონალიზმი და რა ვიცი, ჩაიწერეთ თუ რა ახლა გადაეხლართან ნეკნები და თირკმელები ამ ნაბოზ ამას რას უფლიდან ამაყენე. ქუშ შენ მიგაკვდა. მკვდარი და ცოცხალი არა, ინდივიდუალურად უდგება ყველა. შეუსინდი რას უფლიდან ამაყენა ამ შობელს აღმა. შენ ჭამე ნეხვი ჭამე შენ. აი მოვიდა ბატონი ვასილი. გამარჯობა ბატონო ვასილი. გამარჯობა ბატონო ვასილი. გამარჯობა. აბა როგორი განწყობით ხართ? გამარჯობა. ესენი ვინ არიან? პრაქტიკანტები არიან ჩვენი. პრაქტიკანტები, ანუ შტერები. უსაქმურები, უტვინოები. არა, ბატონო ვასილი, ჩვენ რატო ვართ შტერები და უსაქმურები? გვაინტერესებს პირიქით. აბა ეხა 10 წელი რო ისწავლი უნივერსიტეტში. მერე 1-5 წელი ორდინატურა რომ დაამთავრო და მერე 65-ს რო გახდები, ვიცი, აი, დიპლომი გექნებ. შტერი ხარ, აბა რა ხარ, ვიზია. ჩემ დროს იყო თუ იყო? მიიტანა მამა ჩემმა $20,000 შევარდნაძის დროს. იმან ბინა იყიდა. მე დიპლომი მისიო, კი გამოგადგა კაი სამსახური. მომეხმარეთ ეს ჩა. შტერები სული ჩაბერეთ, მაგას სული ჩაბერეთ აქედან ოპა. შენ მალადეც. იხარე. აბა ჩვენი ვის უკეთებთ ოპერაციას? 47 წლის შალვა. შენ რა ჭირს ნაწლევები გადაეხარდა ხო? გაძღა ხო ეს ჩათალაშკა ეს. რას უფრიდან ამაყენა ქალბატონო თათია? გასაგებია ბატონო. გოჭის ხორცი არ აკდა სუფრას. აი რა ვიცი. ხინკალი გინდოდა ხაშლამა მელაპარ სად მიდიხარ ვასო ექიმო თან თიმთიმევ და თან მეცეკვებოდა რა გასაგებია ბატონო თან ეს ჩათლახი ეს ისე უნდა ოპერაცია ისე რა დაზღვევა დიახ დაზღვევით არის კი დაზღვევით არის შეგედე ბალენსიაგა უშენი ბალენსიაგას ფული კარგად გაქვს ჩათლახო შენ და ოპერაციის ფული 3000 არა გაქვს. უხერხულია. დავიწყოთ რა. მე იცოდეთ ქალბატონო თათი ამ ოპერაციის გამკეთებელი არა ვარ. რაიმე უხერხულია. არ მაინტერესებს. სად წავიყვანოთ ბატონო ვასილი ეს კაცი? დაზღვევით რო არის რა გავაკეთოთ? ამ ჩემ ფეხებს აგეთ და. რაიმე რა? ამე ძალიან გთხოვთ რა დავიწყოთ, დავიწყოთ კი. არა. არა ესე ხო არ დავტოვებთ ეხლა საოპერაციო მაგიდაზე. საოპერაციო მაგიდაზე. დარჩება საოპერაციო მაგიდაზე. მე რო არ გამაჩენა იმ მაგიდაზე, ეგ დოსაკაცო რა მაგიდაზე. დაბადებიდაზე იმ საათს გიყიდით თქვენ რომელიც გინდა. კარგი, დავიწყეთ ბატონო ვასილი, ძალიან გთხოვთ. დავიწყოთ. ყურადღებით. დაიწერეთ კითხვები თუ რამე გექნებათ, აბა, ვინ იცის ეს რა არის? ეს ის არის. სარკე. ნატურა, სარკე რო ირეკლავს შუქს. კაი დრო რო იყო $100 დაახვდნენ და ჰოპ, გადაკეცა ვასო ექიმი. ამაშია საქმე. ეს კაცია თუ ქალი? კაცი. ეს. მაშინ სარკე არ მჭირდება. გავამართვით. ასე. აბა? აბა? ჰე! რაიმე დავიწყოთ რა თორე. ე, აბა რა არის ეს? რა არის? ისა. რა? თვები. სალვადორ დალი. აუ, აჰა. არც ეგ არ იცით. მაგრამ ოპერაცია თორე გადავიდეთ დარჩა რა ეს. ძალიან გთხოვთ უშუალოდ. მოიცა პირველ რიგში აუცილებლად უნდა გავაკეთოთ დეზინფექცია. დიახ. დეზინფექცია. რას ვაკეთებთ ამ დროს? სპირტით ალბათ. სპირტით ვიმუშავებთ ხელებს. ხელფერს. კი ბატონო. მაგის შემდეგ ალბათ მომიტანეთ. ბეტადინით უნდა დავამუშავოთ სხეული. ჯერ შინაგანად უნდა იყოს სპეტაკი და დამუშავებული ჯერ საკუთარი სხეული უნდა დაამუშავოთ. დაასხი ბიჭო. დაასხი. ხო ნაგვის სპირტია? არა. დაასხი. მგონი არ არის კაი გათიშო. აბა. რას უფრო დამატოვებია შობელ ზაღმა? დეზინფექცია. რას აკეთებთ ბატონო ვასი? დეზინფექცია გავაკეთე. ჰე! ნარკოზი ხო აქ უკვე? დიახ, ალბათ. მოიცა? არ ვიცი. ისა სამედიცინო ისინი ხელსაწყოები. არ მინდა სამედიცინო ხელსაწყოები მე წამოვიღე. ერთხელ ვიხმარე ლორზე მარტო. რაიმე რას ამბობთ ბატონო ვასილ? გავრა არ უნდა გარეცხვა? არ უნდა კაცო აფე არ უნდა. აპირადობა არ ისეც გვაქვს. всё. ამით აკეთებთ ახლა ოპერაციას? უყურე შვილო ბევრ კითხვას ვარ. კაი, პროფესიონალია და უყურე მართლა. ბიჭო, გასარიცხი. არა უშავს. დაიგავე. ჩაარჭე. ვაიმე, სად? ჩაარჭე მუსაში, კარგად, ასე. მეორე ხელიც მოკიდე. ჩავაუსვი კარგად. ამასე. აქეთ აწიე. ვაიმე, ესე კაია. რატო? ზემოთ აწიე ახლა. ასე, ახლა აქეთ მოდი. ამოვაძრე. ვაიმე. აუ რა კაი ახლა და კიდევ ჭურივით ნახე. ახლა მას გადაწე. ოპ. ასე. ვაიმე ეს სისხლია? ეს ცოტა მოვამშრალოთ აქ ესეთი რაღაცეები რაც მიუწვით, ვაიმე, სისხლი ვაიმე. აბა ვინმე ტყვის ეს რა არის 1 2 3 5 6 7 8 9 10 11 12 გოჯა. ხო. ოჩახ 1 2 თირკმელი. ორ გოჯა. ორ გოჯა ოჩახ აბა კუ ზი. კუ ჭმაჩი. ჭი. კუ კუპატი? უპატი ამას აქ გადანასკავ ასე კურკუმა. ამას აქეთ გადანასკავ და ვაიმე. ჩამოკიდებ და გახმება. თავის უნდა გახმეს. გაპარსვა ვის ევალებოდა პაციენტის? ჩვენ ისინი ვართ. კაი, ამას არა აქვს თქვა საპარსი. შენ რას მიკეთებდი? ველი ხომ უნდა მოგესუფთავებია? მე არ მევალება ბატონო ვასილ. აბა რა ქნას, აღარ მას ძინავს, ვერ გაიპარსავს, რა გავაკეთო? შენ რატო არ გაპარსე? გავჭერით უკვე, ვასო ექიმო, წეხავ და ახლა გავუპარსოთ. ამ დროს რას ვაკეთებთ, როცა არის გაუპარსავი? მოდით სუღერა. მომეცი ლანცეტი. ჩავიწერო? ჩაისუნთქეთ ჰაერი. შაუბერეთ. კიდე შეუბერეთ. ვაიმე რა? შეუბერეთ. ოპ. ხვდებით ხო? ერთი სუსუბერავს, მეორე ჭრის. ბიჭო. ამაშია საქმე. აუ რა მაგა. უნდა იცოდეთ, ყველა საქმეს ცოდნა უნდა. თქვათ პაციენტი იგუდება, რას ვაკეთებთ ამ დროს? გული გაუჩერდა. ვაწვევით და უკეთებთ ხელოვნურ მასაჟს, კი ბატონო. მასაჟს. კი. ოღონდ ჯერ პირში უნდა ჩავბეროთ. გასაგებია? დიახ. ჩაბერეთ. ჩაბერე. არა, მე არ შემიძლია რა. ჩაბერე! ჩაბერე. ბატონო ვასილ. ჩაბერე გოგო, აუ, ნერვიულობ. გოგო. ჩაბერე! ცხვირზე მე მოუჭერ, შენ ჩაბ. არა. კარგად უნდა ისე უნდა ჩაბერო, რომ მუცელი გაებერო. აუ, მე არ შემიძლია რა ძალიან გთხოვთ რა. შენი სახელი? დემური. ბატონო დემური, ჩაბერე? ჩაბერო? ჩაბერე, რა შეგიძლია, მარა. კარგად. კიდე? ო! ო! კარგად ჩაბერე, წელი წამოიღო. ო, შენ გენაცვალე. ამ თირკმელს აქ ოქროს ფასი. ოქროს ფასი აქ. დიდი კიდე ჩაბერე? შენ გენაცვალე. აგენა, მოიძა? ბატონო ვასილ, პაციენტი მოიყვანეს, თირკმლის გადანერგვა ესაჭიროება. უბრალოდ დონორი არ ყავს. ნუ ფულს იხდიან, მაგრამ ყველაფერი გავცვალე, ორივე თირკმელი აგერდებს მაგიდაზე. ფულს იხდიან? ფულს იხდიან, მაგრამ დონორი არ არის და რა გავაკეთე? აგერ არის. მიდი გამამზადე თქვენ. რასაუთ, მე ეს პაციენტი არ არის პრობლემა, თან გაიგვიზებ, სიურპრიზი დახვდება, რო გაიგვიზებ თან ორმაგს გადავიხდი. პრობლემა არის. ეს თირკმელები. ჩააგდეთ ეგ თირკმელი მაგაში. შემოიყვანეთ რა. ეს პაციენტი იმით ყოფილა დაზღვევით და ფულს ის იხდის. ისა, მიდი მოდი. წამოდი. თავარია, ეს არ გამივარდეს, თავარი ეს არ არის. არ არის, საერთოდ არ არის. მოდი. ამ პაციენტს გეხვეწებით ბატონო ვასილ, ესე არ დავტოვოთ რა. თამარ მოვედი. სახლში ვარ. ეს რა მუსიკებია ჩემ აბაზანაში, აქ რა ხდება? ოპა, რა მუსიკებში ხარ თამარ, რა ხდება? მაგარი ამბავი უნდა გითხრა. დავაი, თქვი აბა. რეკლამას ვიღებ, ეხა მოვა რეჟისორი. ბიჭი მოვა რა, ბიჭი რა, რეჟისორი და რეკლამა უნდა გადავიღოთ და შენ არ შემიშალო ხელი, კაი? ერთადერთი თხოვნა მაქვს, რომ ხელი არ შემიშალო. არა, მე ხელი როგორ უნდა შეგიშალო, რატო უნდა შეგიშალო ხელი, რა პრობლემაა? ხო, პრინციპში ვერც შემიშლი ხელს, იმიტომ რომ მე და ის ბიჭი უნდა ვიყოთ აბაზანაში მარტოები მაინც სულ და რა გინდა გოგო, მარტო აბაზანაში სულ ვიღაცა ბიჭთან ერთად რეჟისორთან? ვაიმე, ბოს, ბიკინის რეკლამას ვიღებ და სამზარეულოში ხო არ გადავიღებ, აბა? რა ბიკინის რეკლამა? შენ გოგო ნორმალური ხარ, რა ბიკინის რეკლამას იღებ? რას გიხდიან ეგეც ბიკინის რეკლამას რო იღებ? რავი, ისეც არაფერს, რა თავის პროდუქციას მაძლევენ რა. და მოიც სამი ცალი ტრუსიკის გამო უნდა იტანტალო კამერების წინ ესე ტიტველმა თუ რა გინდა ვერ გავიგე. შენ ნორმალური ხარ, რა ბიკინის რეკლამა? შენ ხო არ გავიწყდება რომ მე ინფლუენსერი ვარ, ვერ გავიგე და აი ეს არის ჩემი ძირითადი შემოსავალი. შენ რო არაფერს არ აკეთებ და ოჯახს რომ მე ვარ შენ ამ ინფლუენსერობით. ხო არ დაგავიწყდა შემთხვევით? არა, მომისმინე ერთ წამით, ვიცი რომ ოჯახში შემომტანი შენ ხარ, მაგრამ ეს შაურმის რეკლამიდან უცებ ბიკინის რეკლამაზე რანაირად გადახტი ერთი. ეს ამიხსენი, მეტი არ მინდა არაფერი. შენ ნორმალური თუ ხარ გოგო საერთოდ. კარგი რა. ეხა მოვა იცოდე და ხელი არ შემიშალა. თამარ. აი მოვიდა. აუ მოდი! საყვარელო როგორ ახარ? აუ ძლივს დავითავე. აი თანი მათე. მათე გამარჯობა. რა მათე, ვინ არის გოგო ეს ახმახი ყმაწვილი რო შემომივიდა აქ ვინ ჯანდაბა? ეს არის რეჟისორი და უნდა გადამიღოს. ეხა ძლივს დავითახე და არ გააქციო აქედან. რა მოდი ერთი წამით რაღაც კონფლიქტია თუ რა ხდება. მე ვერ ჩავერევი ეგ ოჯახურ რაღაცებში თამარ გეხვეწე მაშინ მე წავალი ხრა? არა არ წახვალ რა გეხვეწე ერთი წამი მოვა. მე მაგდენი დრო არა მაქვს ხო ვიცი. მოვაგვარებ ეხა. რა ვიცი. ვაიმე გიორგი, რას მიკეთებ ძლივს დავითახე მე. რა ვინ დაიტახო ვინ ჯანდაბა რა გადაღებული მოაცი აქენა გააგდე ეხა დროზე თორე არ ვიცი რას უნდა მას გავხეთქავ შუაზე ეხა. მომისმინე. იცი რა აქვს გადაღებული? ხატია წერეთელი. კაი. პაატა თედიაშვილი. რა? დაკმაყოფილდი თუ გავაგრძელო. დედა რას ამბობ? კაი, ვაიმე კვენტინ. მოდი გადაიღე შენ, აბა შენ გონია ეს. კი, ვიღებ. ნუ ჩაერევი ჩემ საქმეში. მაშინ მე აქ ვიქნები და გიყურებთ რას გადაიღებთ და როგორ მაინტერესებს რა. აი, თუ გინდა იყავი, რა ვიცი. მოვამზადოთ ხო რაღაცეები? შეიტანე მათე ფრთხილად გთხოვ რა განათება ესეთი. გოგო, ერთი რა ამ გეკაცმა რატო უნდა გადაგიღოს ბიკინის რეკლამა? უბრალოდ ამიხსენი მეტი არ მინდა არაფერი რა. კარგი რა, რომელი საუკუნეა, გიორგი? ვაიმე, რომელი საუკუნეა? ეხა მეკითხები რომელი საუკუნეაო? ცოლად რო გამომყევი, პირველი ღამის მერე სამი თვის თავზე გაიხადე დღის შუქს და ჩემთან პირველად აქ ნახევარ საათში ტიტოლი უნდა იტანტალო? ე და შენ მეუბნები რომელი საუკუნეა? ნუ რას ვაკეთებთ? ვიწყებთ თუ რა ვშვებით რა? გეხვეწები, ცოტა ისე ვარ, დაძაბული ვარ ისედაც რა. მოკლედ დაჯექი. ისა, ავიღო ხო? კი, აიღე აუცილებლად. ეს ბამბოს ბიკინი. ბამბოს ბიკინი, კი ბატონო, ეგ მაგის რეკლამას ვაკეთებთ. ამარ ხა ნუ შეგვიძლია მოკლედ. კარგად ვარ, აბა კადრში ნახეთ. ნახე ერთი წამი მათე როგორ არის? ძალიან კარგი. მატორ მუსიკა. დაიკიდე მეზობლები და ენების ბიკინები, ამოიწვი ჩვენი სანდო ბამბაზის ბიკინები. იპატადე ინანარე იტანტალე იტანტალე. მეტი ბნება წამოიღე თამარ, მეტი ბნება წამოიღე, მეტი ბნება. ო, რა მეტინება შენ გაგიხევს აღე გააჩემ ეს მუსიკა ერთ სახლ. რა მუსიკა რა? რა მეტივნება წამოიღებ შენ ნორმალური თუ ხარ ბიჭო გაგხევს შუად რა მეტივნება რას რებ შენ? ვაიმე რეკლამას ვიღებ მაცადე რა. ბიჭო რა რეკლამას იღებ? ერთი წამი რა ბრგენა მაკაცო. მე შენ თამადობაში ვერევი? არა. ხო და ნუ შენ ჩაერევი ჩემ პროფესიონალიზმში. ძალიან გთხოვ რა, მაცადე ჩემი საქმე. ბიჭო მომისმენე. მათე გთხოვა შენ. გავდრი ხა ამას შუაზე ეს მომაშორეთ ეს ადამიანი. რა გინდა ადამიანი წადი რა შენ საქმეს მიხედეს. რა გინდა აქ რომ მოეტყრიე ვინ არის ეს ვარ? რეჟისორია ვინ არის? ვინ არის? ბიჭო მომისმენე ერთი ჯერ ჩემ ცოლს უღებ აქ რაღაცა ბიკინის ვნებიანათო და კაცი ხართ. ან ბიჭო ესეთ შენ რანაირად უწყლარა შენ ნორმალური თუ ხარ ბიჭო. მომისმენე ძალიან გთხოვ მე მაგ დენერვები არა მაქვს მართლა გეუბნები. მე პირველ რიგში ვარ რეჟისორი და შემდეგ ვარ კაცი. და თამუნას უყურებ ამ წუთში როგორც საქმეს, მიხვდი? ხო. ძალიან გთხოვ თამარ, მე ამდენი ნერვები არა მაქვს. მათე მყავს წამოყვანილი, გთხოვ ეხლა რა. კაი, მიდი. მათეს ვერ ვაწუხებ მე ეგრე. კაი, რას ვაკეთებთ ეხლა? ისევ მოკლედ, ისე ვიწყებთ თავიდან, იგივეს აკეთებ ზუსტად, ოღონდ ცოტა ვნებიანად, მიხვდი? ცოტა ვნებიანად, რა ძალიან გთხოვ. მატორ წავიდა მუსიკა. დაიკიდე მეზობლები და ენების ლიკინები, ამოიწვი ჩვენი სანდო ბამბაზის ბიკინები. მეტი სექსი თამარ, მეტი სექსი დამანახე, ხო, ძალიან სახლში სახე გაკრო. არ მინდა ხალხო რა. შენ რა მეტი სექსი, ბიჭო, შენ ნორმალური თუ ხარ რა? თამარ, რა თამარ, რა მეტი სექსი? არ მაცდის რა. კაცი კი არა გავგლიჯავ ამას შუად, რა მეტი სექსიო? ჩემი აბაზანე რა ხლები გამოდის? შენ და ჩემი ცოლი და ვიღაცა კაცია და მეტი სექსიო ხმამ ეს. თქვენ ნორმალურები ხართ. ბიჭო, გადაღება. რა არის გადაღება, რა გადაღება? იცი რაზე მეშლება ნერვები? ესე რომ ხელი ჩემი ხო არ, აი პროფესიონალი რო ვარ და რო არ მასდის უკვე მათე შენ გთხოვ. გეხვეწები ამასთან რამე კონტრაქტით ხარ თუ რა ხდება თუ ვინ არის? რა კონტრაქტით ქმარია? აბა ხერში ეკრულება გაქვს რამე ესე ბარტერით თანამშრომლად რა გინდა? ბარტერით. რა გინდა, მაგრამ ლამაზი მაინც იყოს, რას გავს ეს? ვინ არის ეს? ბიჭო, ჩემს სინამაზე შენ უხებ, თორე გაგაკრავა კედელზე შენ. მოკლედ ხალხო მე ამდენი დრო მართლა არა მაქვს. ფუ შენი. კაი დაგტოვე. მიდი არა, აქა ვარ და გიყურებ. მოკლედ იგივეს ვაკეთებ, ოღონდ გეხვეწები, როგორი სახე მინდა რო ქონდეს, იცი, ბამბოს ბიკინები ზოგადად ეგეთია, ნახე. როგორი? წარმოიდგინე ბამბოს ბიკინი გაცვია. ხო. და ქმარი შემოგივარდა და უნდა დაგიპყროს. ძალიან გთხოვ, ოღონდ ეგეთი სახე მაჩვენე რა. ანუ ხეცური რაღაცნაირა. მატორ მუსიკა წავიდა. სახე წამოიღე. შემოვარდა ქმარი. აი ეგრე კარგია. სტოპ! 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 გააჩეს მუსიკა, ვიჯ გათიშე რა გაქვს ეს? რა გინდა? რა გჭირს ადამიანო, მაცადე გადაღება რა. 20 წელია ჩემი ცოლი ხარ და არასდროს ეგეთ სახე არ მიგიღე. რამ გაგამხეცა და გაგამი. რა იყო ეგ გოგო, რა არის? მეგობრებო, ძალიან გთხოვ. აი მე დამღალა რა. როგორ დავიღალე, სულიერად გამოვიფიტე ეხლა მართლა ოღონ. თამარ. ხო. ვაგრძელებთ ბოლო კადრია, ძალიან გთხოვ, ბრგემა მაკაცო. კაი, ბოლო კადრი თუ დაგელოდებით, მაშინ არ არის პრობლემა. კაი, აი ხა რას ვაკეთებთ მითხარი? ცოტა სწრაფად. ეხლა რა მინდა თამარ, ნახე. სრულიად დედაშობილა რო იყო, ემბრიონის ფორმაში წარმოვიდგინოთ რა. ემბრიონის სრულიად დედაშობილა აი აქ. არ გაშიშვდე გოგო, თორე გაგიშიშვდებ თელ ცხოვრებას, ახლა გაგიტეხავ თავს შენ ნორმალური თუ ხარ გოგო. ბიჭო რა, კონტრაქტი მაქვს იმ კომპანიასთან და რა ვქნა, დავურღვიო. რა კონტრაქტი გაქვს? ესეთი რას გიხდიან? დავურღვიო, რას მიხდიან და მთელი წელი მექნება უფასოდ მაგათი პროდუქცია. და მე რა ხერი, შენ რო ბიკინები გექნება, მე რა მერე? აუ, შენზეც ვიფიქრე, ბუს. და რა? ეს პროდუქცია მექნება უფასოდ და შენთვის ლუდი მთელი წელი. მორჩებით. ხო და მალე მერე რა, მალე. კაი, ესე იგი, ეს ის რო არ გამოდის რეჟისორო, ეხა რა ვქნათ? თქვენ ანუ თან ქმარს გაშიშვლებაც არ უნდა, თან მილიონობით ნახვა უნდა, ვერ ხვდები ეხა მე ცოტა ავიჭერი, თან მათეც წამოყვანილი მყავს ეხლა რა, ხო ხვდები რა. შენ მომისმინე, არ მაინტერესებს, ჩემ თავს აქ ერთი ნახვა, რომელიც მეკუთვნის მეს მილიონობით ნახვა, ვაფშე არ მაინტერესებს, ფეხებზე მკიდია. ვაიმე, რა გჭირს ადამიანო, TikTok-ისთვის ვიღებ რაღაცა რეკლამას და ჩემი გამომწერები ელოდებიან როდის გადავ. ხო და მაშინ აირჩი ან ქმარი, ან 50000 გამომწერი. 50000 გამომწერი. რა თქმა უნდა, თამარ, აბა რა, აბა რა. კაი, მალე გადაიღეთ მაშინ, მიდი, დროზე აქა ვარ. სხვათა შორის, რავი, ჩვენ რაღაც შემოთავაზება თქვენთანაც გვაქვს, თუ გესიამოვნება. თამარ, რავი, შენ თუ დაგვეთანხმება. აუ, არ რა შემოთავაზება? ნუ ან ჩვენ მამაკაცის ხაზიც გვაქვს ბიკინებში და რავი, თუ გინდათ. ანუ აქ უკვე საინტერესო ამბავია ეს. ნახე 50000 ვიხდით, 50000. 50000 გადავიდეთ. მამაკაცის ხაზი გაქვს? მამაკაცის ხაზი. ან თუ გინდათ ქალების იყოს, არ არის პრობლემა. ანუ თუ არა იყოს ქალების ხაზიც გავაგრძელებ. ანუ და ცოლი და ქმარი რო გადავიღოთ. უფრო საინტერესო იქნება ჩემი აზრით, იმიტომ რომ რო გადავხედოთ ეხლა, ხო? ნახე რა ხდება, უფრო მეტი ნახვა იქნება, მეტ ნახვას მათი გვაწყობს, ხო? ისა რა თქვით უკაცრავად ხარ? 50000 იქნება, რა ვთქვი, შევთანხმდებით. კი, რა თქმა უნდა. კი, არ არის პრობლემა. აი, კი, ეხლავე გადავიღოთ. კონტრაქტს უდავდეთ, ერთწლიან კონტრაქტს დაგიდებთ და გადაიანგარიშებ ბგე მამაკაცო რამდენი იქნება უკვე. კი ბატონო, საყვარელო ადამიანო, გავაფორმოთ. მაშინ მოვემზადებით ჩვენ, ხო? კი ბატონო, მოვემზადეთ და დავიწყოთ. კი ბატონო. მეზობლები და ენების ბიკინები ამოიწვი ჩვენი სანდო ბამბაზის ბიკინები იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაქთი ნომერი 45. სილქნეტი 345. ახალი ქსელები 345. მარტივი 45.